გამარჯობა, ეს ჰეშტეგია გადაცემა შენზე და ყველა ფერზე რაც ჩვენს ირგვლივ ხდება, ჩვენ ვართ ჰეშტეგელები გიგა ჯავაძე და ბესჩი ბურნაიჩი. მოგესალმებით, უკვე იცით რომ ეს გადაცემა მაუწყებლოს Facebook-ით, პაროლად კი შეგიძლიათ თვალიგვადანოთ ტელევიზორებში, მოგვიწონოთ, მოგწეროთ და დაგვიტოვოთ კომენტარები. როგორია განათლების პოლიტიკა დღეს, რამდენად პასუხობს ის სტუდენტთა მოთხოვნებს, რა გამოწვევების წინაშე დგას სახელმწიფო ამ კუთხით და რატომ გახდა საჭირო ზღაპრების გადახედვის საკითხი ამ და სხვა მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ დღეს ზუსტად ახლა ჩვენ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრთან ალექსანდრე ჯეჯელავასთან ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში. გადაცემის მიმდინარეობისას ჩვენს Facebook გვერდზე შეგიძლიათ მოგვაწოდოთ თქვენი კითხვები და ჩვენ გუნდის მაქსიმალურად ეცდება რომ ყველა მნიშვნელოვან კითხვას პირდაპირ ეთერში გასცეს პასუხი. გარდა ამისა ვისაუბრებთ საფრანგეთის საპრეზიდენტო არჩევნების შესახებ, რა გავლენას ახდენს და რა გავლენა ექნება საფრანგეთის პოლიტიკა საქართველოზე, როგორ აისახება ახალი პრეზიდენტის პოლიტიკური გეგმები ჩვენს რეალობაზე, სწორედ ამ საკითხებს შევეხებით ახალგაზრდა ანალიტიკოსთან გიორგი ლოლაძესთან ერთად. ვიდრე სტუმარი ალექსანდრე დილჯელავა შემოგვიერთება, მოდით ნახოთ ვიდეო თუ რა ინფორმაცია აქვს მასზე და მის საქმიანობაზე მოქალაქეებს. საღამოშვიდობისა ბესი ჯიჯი, მოგესალმებით ბატონო მინისტრო. დღეს ჩვენ გამოკითხავთ ბათუმის მოსახლეობას, იციან თუ არა ვინ არის განათლების მინისტრი და რა კითხვები აქვთ მასთან. ალექსანდრე ჯეჯელავა, კი ვიცით, მაგრამ წინა მინისტრი თუ გახსოვთ ვინ იყო? წინა არა. ჯეჯელავა. კი ბატონო. წინა მინისტრი თუ გახსოვთ ვინ იყო? ქალბატონი იყო, მაგრამ ხმარი აღარ მახსოვს. ალექსანდრე ჯეჯელავა. მისი წინამორბედი ვინ იყო? სანიკიძე იყო მისი წინამორბედი. ალექსანდრე ჯეჯელავა. ეხლანდელი მინისტრის რაიმე ინიციატივა თუ გახსოვთ ბოლო დროს, რომელი დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად? აუ, ბოლო დროს დაგამახსოვრდა სამზარეულოები, რომ უნდა გააკეთოს სკოლებში. აი, მაგალითად, სკოლებში ბავშვებისთვის საათების შემცირება, ელექტრონული წიგნები და შემდეგ. მოსწავლეების ჩანსაღქვევასთან დაკავშირებით უახლოეს ინიციატივა რაც დადგინა, ის რომ ჟელიბონები და მსგავსი, აი ისეთი არა ჯანსაღი პროდუქტი არ მიირთვა და არ გაიყიდოს სკოლებში. ანუ ეხლა ვიცი რომ სექტემბრიდან გაკვეთილები უნდა გახდეს 1-საათიანი. რა მე რეფორმას ხავერ გაიხსენებ, რაც ეხლა ბოლოს გააკეთა ალექსანდრე ჯეჯელავა. მისი დამოკიდებულება ზღაპრების მიმართ ვიცით როგორიც არის და ჩემი აზრით საკმაოდ ანუ კარგი მინისტრია, რადგან რეფორმებს ანახლებს, მაგალითად ახლა შემოიტანა რომ ანუ ბავშვები რომელიც დატვირთული არიან გაკვეთილების ნახევარი უნდა მოეხსნათ. არ იქნება საჭირო ეს წიგნების ტარებაო, მივესალმები თუ იქნება ამ რაოდენობით მაინც რო არ იყოს ახლა რო დააგვ ბავშვებს. ეს არის ჩვენი სტუმარი, ჩვენი გადაცემის შეგიძლიათ კითხვა დაუსვათ. რა რეფორმები ჩატარდება კიდევ? სკოლის რეფორმები მაინტერესებს და უნივერსიტეტში. განათლების სისტემაში აუცილებელი არის დიდი რეფორმები, რომელიც შეეხება სახელმძღვანელოებს. დაწყებით განათლების განსაკუთრებით, ბავშვები ჩანთებს ვერ ზიდულობენ, მათზე მძიმე ჩანთები აქვთ. ამ უაზრო სახელმძღვანელოებით, რომლებიც წინა ხელისუფლებაში რატომღაც ჩვენ აიათი საუკუნეებს სწავლობდით და ალბათ ამას პირველ რიგში უნდა მიეხედოს განათლებას და შემდეგ ვიზღაპროთ. ჩვენი კითხვა არის, რომ სად არის ეს დაპირებული მედლები, რომელსაც ველოდებით მედალოსნები? ან როდის იქნება, ან თუ იქნება საერთოდ? სასწრაფოდ მედლები და ექსკურსია. რა ტიპის რეფორმებს აპირებს? აი, მიღებასთან დაკავშირებით უმაღლეს ასე თქო სასწავლებლებში რადიკალურად შეიცვლება თუ არა მომავალწიდან ეს მიღება? პროფესიულ სასწავლებელში ვინც სწავლობს სტუდენტს, რატომ იწვევენ მას ჯარში? უმაღლეს სასწავლებელში ვინც სწავლობს, იმას არ იწვევენ და პროფესიულ სასწავლებელზე ეს არ მოქმედებს. მინის დაუსვამდი კითხავს, რომ თუ ქართული ზღაპრების ბედი ამდონეზე აწუხებს, თვითონაც ზღაპრულ პერსონაჟად ნუ გარდაიქმნება და ხوار დადგა დრო რომ რეალურ სამყაროს რეალური თვალები შეხედოს და ჩვენი განათლების სისტემას მიხედოს. დღეს ყავს საღამოს გადაცემაში სტუმრად ბატონი მინისტრი და რა კითხვას დაუსმევდით მას? ქეშველება რამე. აინტერესო კითხვა დაასახა გიორგის რესპონდენტმა და ბატონი ალექსანდრე ჯეჯელავა ჩვენის სტუმარი. მოგესალმებით ბატონ ალექსანდრე. მოგესალმებით. გეშველება რამე ამას გავაგზავნოთ, ცირო დაღლილი ხართ იმ გზავრეთ მაგამთიანი ტერდან ჩამოხვდა როგორ ახარ? ზომიერად, კარგად, კარგად, არა მიშევს, მადლობთ. მადლობა რომ მომიწვიეთ, ძალიან საინტერესო გადაცემა. ჩვენთან გადაცემა შეგონთ მაშინ დილის ტალღაში იყავით, არა მინისტრის რანგში, თუმცა მაშინაც ძალიან თავისუფალი საინტერესო საუბარი ჰქონდა და ვიცი რომ დღესაც არ გვექნება თქვათ რაღაც შევეცდები. ну гвешველება რამე კითხვაზე მოკლე პასუხი რო გავცე. მე მგონია რომ гвешველა. უკვე ისეთი ახალი თაობა გვყავს, რომელსაც ყველაფერი შეუძლია პრაქტიკულად. რა ეხლა ისღა დაგვრჩენია რომ ამ ხალხს ხელი არ შეუშალოთ და
შეუწყოთ გარემო საერთაშორისო ადგილობრივი ყველა კომპონენტმა ასე ვთქვათ მოიყარა თავი რომ საქართველო და ქართველი ახალგაზრდები იყვნენ ძალიან წარმატებული და ყველა წამოწყებაში არიან წარმატებული ცოტა თვითრწმენა გჭირდება ყველას ერთად ჩემი აზრით ანუ აი ამის გააზრება რომ არა გვეშველება სადღაც შორეულ მომავალში არამედ რეალურად ნაშველი გვაქვს რა ესეთი გადაცემა რო გვაქვს ნაშველი გვაქვს იქ ისეთი უნივერსიტეტი იქ ისეთი სკოლა და ასე შემდეგ მოდი სანამ გადავალთ ეშველება უფროსთაობას რა თქმა უნდა მაგრამ პირველ კლასელებზე მინდა გითხოთ დღეს საკმაოდ აქტუალური იყო გილასხასაძე დაიწყო ძალიან ბევრი ისეთ ხუმრობას მოვისმინე იმით როგორც აეროსმიტის ბილეთები ზუსტად ისე ერთოჩი არის იყო უფრო ხო, უფრო მეტი, უფრო მეტი სისწრაფით გადანაწილდა. დღემდე არის და დღესაც ძალიან ბევრი სოციალურ ქსელში და არამატო სოციალურ ქსელში ძალიან დიდი უკმაყოფილება მშობლების მიერ. რა ხდება, რა არის? ძალიან მარტივია ამის მიზეზი, რომ დაახლოებით სადღაც 100 სკოლაზე არის 5-ჯერ მეტი მოთხოვნა ვიდრე ადგილი. ანუ რომელიღაც პრესტიჟულ სკოლებზე, პრესტიჟულ სტუდენტებს გაწოდინეთ, ახსენეთ ის ერთ-ერთ ტელეკომპანიის ეთერში, რომ ანუ მშობლები კარგად იციან, სადაც მიიყვანონ თავისი შვილები. ხო, ანუ მითქმა, მიკითხვა, მოკითხვით, ძალიან კარგად იციან. ახლა როგორ ირჩევა ჩვენთან სკოლა, რომ ახლობელს კითხავ, მეზობელს, მეგობარს და ისინი მე კმაყოფილი ვარ, მე არა ვარ კმაყოფილი და ასე შემდეგ. ვითარება გვაქვს ასეთი, აი ძალიან მარტივია, ხო? ორი სკოლა არის გვერდი გვერდ 500 მეტრით არის დაშორებული, ანუ უბანი ხო ერთია, გარემო ერთია. ამაზე, ვთქვათ, 1000 ადგილზე მოდის 5000 ბავშვი, 5000 მოთხოვნა, ამაზე 1000 ადგილზე მოდის 200 მოთხოვნა, ხო? ანუ ძალიან მარტივია ყველაფერი, ასე ვთქვათ. და ამ ხალხს როგორც კი ეუბნები, ისინი ხო ჭარბ რეგისტრაციებში არიან, რომ იქ არ გინდა მანდვე აგერ, შენ ეზოდან მარჯვნივ. და რატომ ხდება, რომ იმ სკოლებში კონკრეტულ რეპუტაცია, ჩვეულებრივ რატომაც ხდება, რომ ზოგ გადაცემას ბევრი ხალხი აი ზუსტად ეგ არის ყველა დავანთანაბროთ სკოლების რეპუტაცია გამოსავალ მხოლოდ ამაშია, მე რამის თქვენ ჩვენ რო შევცვალოთ, ყველა დიდი პრობლემა განათლების სამინისტრო ვთქვათ, რამე მიდგომა. დიახ, ჩვენ უნდა შევცვალოთ, რომ ყველა სკოლა უნდა იყოს კარგი, მაგრამ მე იმ ყველა გაკარგებულ სკოლებში ზოგი კიდე უფრო კარგი იქნება. ამერიკაში ვიყავი ახლა ხანს, ახლა მაგათ მაინც დალაგებული აქვს და სადღაც 20 ბავშვია ერთ ადგილზე იქაურ ერთ-ერთ სკოლაში, რომელშიც ვიყავი და ის 19 ბავშვი უკმაყოფილო ყავთ ბუნებრივია, რომელიც ვერ ხვდება, ისეთი რთული პროცედურები აქვს ჩართული, ანუ მოგლედ იმის საშუალება, რომ ყველა ხვდებოდეს იქ სადაც უნდა, პრინციპში არსად არ არსებობს. რა ეხა ერთადერთი სოფლები სახელი. ხო, უბნების მიხედვით არის ეს ორი სკოლა ხო ერთ უბანში, გვერდი გვერდ არის. როგორ შეიძლება ამის რავის რაღაცა გამოს არანაირად ანუ ადამიანი ყოველთვის რომელიღაც გადაცემას უყურებენ ეს იგივე ამოცანაა თქვენ რო თქვათ როგორ გავათანაბროთ რეიტინგი აი ეს თემა რო ამოვწუროთ ერთ-ერთი ჩვენი მომხმარებელი Facebook-ში გვეკითხება ეს პირველ კლასელებთან არის ჩემ შვილს 6 წელი უსრულდება 21 სექტემბერს და 5 დღის განმა უნდა დავაკარგინო 1 წელი. აი ამ შეიძლება ეს წელს რაღაც რომ შობელი რომ დაკარგავს ეს არის უცნაური. ეს არის საბჭოთა დროიდან შემორჩენილი რომ ჯარში არ უნდა დაგაშვება, ამიტომ უნდა მოესწრო უმაღლესი მოხვედრა, სანამ 18 წლის გახდება, ძალიან მარტივია, თორე თელ მსოფლიოში კი არ ჩქარობენ, ნელობენ. ამბობენ რომ ითამაშოს ბავშვმა. ხო, მაგრამ ეს რესპონდენტი ან ჩვენი მომხმარებელი წესო ამ ეს ადამიანი ეს ბავშვი ან ხუთამ ან ითulis კარგად, ანუ წერს გამართულად და ასე შემდეგ ან მიაჩნიათ სადეს რომ მიეყვანათ მაგ მდგომარეობაში, თელ ოჯახს უნდა რომ ის უნდა გააქციოთ. მე მყავს მეგობრები და ნაცნობები და ბევრი კვლევა მაქვს, ასე ვთქვათ, ნანახი, სადაც ბავშვი და დატანჯულე უბრალოდ ჩამორჩენილია, ხან უყურადღებობის სინდრომს უდგენენ, ხალხს და სინამდვილეში რა ხდება, იცი ყველაზე პატარაა და წვალობს. და ამბობთ, მე მომხრევარ არა, ევროპის კანონმდებლობით ეს არის ცალსახა, ასე რომ ჩემს მერე კიდე სამი მინისტრი რო შეიძლება მაინც შევა ეს. დავამთავრე პირველ კლასელების თემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თქვა საკითხი გვაქვს შემოსული Facebook-და, ჩვენს გვაქვს კითხვები, თქვენ მაგალითენი აჭარიდან მოვიდიხართ, ახლა ხარ სიყავით და მაგალითენი აჭარასთან მიმართებაში ყოველთვის გვახსენდება პედაგოგების დეფიციტი, რომელსაც იქაური მოსახლეობა ყოველთვის აღნიშნავს, რომ კვალიფიციურ კადრების რაღაც დეფიციტია. როგორ აპირებთ და თუ გაქვთ გეგმაში რომ თქვა რაღაცი დავაინტერესოთ პედაგოგები რომ წავიდნენ. კი ბატონო, მოგახსენებთ, ეს ჯერ ერთი გვაქვს კარგად დაიწყებული ძველი ინსტრუმენტები, ასე ვთქვათ, მაგალითად, საბჭოთა კავშირის დროს პედაგოგი რომ დაამთავრებდა სწავლას უნივერსიტეტში, ის დიპლომს ვერ აიღებდა, თუ ერთი წლის განმავლობაში ფაქტიურად აი ამ საწარმო
პრაქტიკას, ანუ სკოლაში პრაქტიკას რაიონში არ გაივლიდა. მე ბევრი მათგანი ამ ერთ წელიწადში, ესე იგი ან დაქორწინდებოდა, ან შეეჩვეოდა იქაურობას და რჩებოდნენ, ხო? რაღაცა მსგავსი ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, ეხა სავალდებულო განაწილებას ჩვენ დროში ვერ გავაკეთებთ, მაგრამ შესაძლებელია სასწავლო გრანტებზე ამის მიბმა, ანუ შესთავაზო წარჩინებულ სტუდენტს, რომ შენ თუ დათანხმდები, რომ წახვიდე და ვთქვათ 2 წელი იმუშაო რეგიონში, თუნდაც მაღალმთიან აჭარაში, ჩვენ შენ გადაგიხდით თქვათ სწავლის ღირებულებას, ან სტიპენდიას დაგინიშნავთ, ან გარანტირებული ხელფასი გექნება. მოგვიანებით 2-3 ინიციატივა გვაქვს, რომელიც ჩვენი აზრით მიიზიდავს, ასე ვთქვათ, იმაში სოფლის სკოლებში მასწავლებლებს. მაღალმთიანშიც გვაქვს პრობლემა და დაბალ ბარის სკოლებშიც. თავი არის პრესტიჟი. თავი მაინც პრესტიჟია და აქ თქვენი როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მასწავლებლის მოკლედ ხელის სამოკვრით ხსენება არ შეიძლება რა. მასწავლებელი არის ძალიან ფუნდამენტური როლი საზოგადოებაში და ჩვენ ყველანი უნდა შევთანხმდეთ, რომ რა პრობლემებიც გვაქვს, შეიძლება ის გვაქვს რა თქმა უნდა და ეს არის დროებითი, მაგრამ მასწავლებელი არის გადამწყვეტი. ესე იგი მასწავლებელს ვინც პატივს არცებს და ვერ სცემს, ხო, არცერთ ქვეყანას არ გაუხარია, ასე ვთქვა, და ჩვენ უნდა მოახერხოთ, რომ ეს ხალხი იშვნათ. ასევე გვაქვს ინიციატივა აი ამ პრესტიჟულობის მიმართულებით, რამდენიმე გვინდა მედიასთან ძალიან აქტიური თანამშრომლობა, რომ მასწავლებლის პროფესიაზე სამწუხაროდ, ესე იგი მასწავლებელი ახალ ამბებში ხვდება თუ რაღაცას დააშავებს და ათასობით მასწავლებელი ყოველ დღე ატარებს რაღაცა საოცრად კარგ გაკვეთილებს და ეს ნაკლებად ხვდება იმაში, იმიტომ რომ ახლა სკანდალია. ბატონო ალექსანდრე, სანამ ეგ ინიციატივა ხორც შეისხოს, მანამდე ერთ-ერთ აჭარის მაღალმთიან სკოლაში ფიზიკის გაკვეთილი დღემდე არ ჩატარებულა, დაახლოებით დიდი ხანია უკვე დაწყებულია სასწავლო პროცესი და ფიზიკის გაკვეთილი არ ჩატარებულა. ჩვენ გვაქვს სკოლები, სადაც 6 თვეა მაგალითად ფიზიკოსი არ არის. ხო, ანუ შესაბამისად ის ადამიანები, ვინც დამთავრებულ კლასებში არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შეიძლება პრობლემა შეექმნან. ზოგადად ამ თვად გაკვეთილებს ფიზიკა, ქიმია, რაღაცა ყოველთვის არის მიჩქმალული თითქოს და ამ ხრი მიჩქმალული როგორ კადრები გვიჭირს თუ რა რა. კადრები გვიჭირს, იმიტომ რომ ფიზიკურზე სწავლობდი თქვენ. არ თქვენ ხო თქვენ მეგობრები? არავინ. და ამ საიდან ხო ციდან ყარდა ეშებია ფიზიკოს. არავინ არ სწავლობდა ფიზიკურს. ჩემ დროს კიდე სწავლობდნენ, ასე ვთქვათ, ხო? მოგლე ჩვენ მოახერხეთ ჭალებში, ჰეშტეგით, ჩვენ მოახერხეთ, რომ აღარ იყოს ეს პრესტიჟული. არც მასწავლებლობა, ეხა დილას რო ჩართავ ტელევიზორს, დილას შუადღეს და საღამოს რო გაგლამძღავენ და გაზეთს გადაჭ გაგლამძღავენ, შენ შულს არეთქვე რომ წადიშულო მასწავლებელი გახდი, ხო? ფიზიკოსობა და ქიმიკოსობა ორი მიზეზი შეიძლება, ხო, უნდადეს ან მასწავლებლობა, ან მეცნიერება. ერთსაც რო ლამძღავ და მეორესაც, ეხა საბოლოო ჯამში პრესტიჟი ისა. თუმცა პოზიტიურად მინდა ვთქვა, რომ ყველა ქვეყანამ გაიარა ეს უბედურება, ასე ვთქვა, რაც ჩვენ გავიარეთ და შესაძლებელია ძალიან მოკლე ვადაში მოვაბრუნოთ ხალხი, ის კი არა შემდეგი თაობა როცა გაიზრდება, ეხლა ვინც არიან, ის ცოტა ხალხი მოკლედ მიმართოთ აი ამ სკოლებს. დღეს ამის საშუალება არ არის. პირიქით დღეს როგორი სისტემა გვაქვს, იცით, იმდენად ჩაკეტილია, რომ უნდოდეს შესვლა სკოლაში შეიძლება ვერ მოხდეს. აი რა, დაახლოებით ერთი თვის წინ შევცვალოთ თემა, ჩვენ ჩავატარეთ საინტერესო გამოკითხვა ჩვენ გარაცემის გუნდმა, უნდა ისწავლებოდეს თორა სკოლებში უცხოური ლიტერატურა და სასწაული ფურული მოყვა ამ ამბავს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თითქმის ყველა მოსწავლემ აღნიშნა, რომ აუცილებლად ჭირდება და მასწავლებლებმაც მათ შორის ჭირდება თქვათ უცხოური ლიტერატურა. ამდენად კარგია ის, რომ თქვათ მივანდოთ მათ ნებას, ეხა როგორც არის თქვათ ისე, რომ უნდათ ისწავლიან, უნდათ არა, თქვათ მათ სურვილზე. იცი რა შეასაქმე, სურვილის გარეშე მოკლედ მე დაძალების არ მჯერა ზოგადად არაფერში, ესე იგი ამავე წარმატებით შეიძლება დავაძალოთ, რომ გადაცემას უყურონ, ან დავაძალოთ, რომ რაღაც თქვან. დავაძალებთ, რომ ვეფხის ყავას ნის და დაიზერდეთ. იცი რა არის, მაგისიც არ მჯერა მე და შედეგი რა გვაქვს, არ ვიცი, ესე იგი რამდენად ამ ხალხს რო უყვარს ეს და კარგად ესმის, ამაში მე დარწმუნებული, მეც ესე მაძალებდნენ ვეფხის ყავას და თქვენც და რამდენად ჩვენ გაშინა არსებული ქონდა იქ რა ხდება და რა ნაწარმოებია, ეს მეორე საკითხია. მე ვარ მომხრე იმისი, რომ ჩვენ ისე მივაწოდოთ, შევძლოთ, რომ ეს სოფლიო ლიტერატურა ის. ეხა აქ არის ზუსტად ზაღლისთავი ჩემი აზრით დამარხული, რომ ნებისმიერ ბავშვთან რომ მიხვიდა და უთხრა, რომ გინდა თუ არა მე-19 საუკუნის ინგლისელი მწერლების ნაწარმოებების სწავლა და ორიანის მიღება, ესე იგი პასუხი იქნება, რომ არ მინდა. და თუ კითხავთ, რომ სიყვარულზე თუ გაინტერესებს ან მეგობრობაზე, რაღაცა პასუხი იქნება ცალსახალ მაინტერესებს. ანუ როგორც კი დაძალება მოყვება, თქვენ შეიძლება ყველაზე საყვარელი თქვენი კერძი შემოგთავაზონ და მეერე გითხრა, რომ თუ არ შეჭამ, მოკლედ აინახე რას გიზამ და აღარ მოგინდეს რა, იმიტომ რომ ადამიანი თავისუფალი არსებაა.
მე ვფიქრობ, ჩვენ უნდა მოვახერხოთ, რომ შევფუთოთ ეს ყველაფერი ისე, რომ ბავშვისთვის იყოს საინტერესო, იგივე საპროექტო სწავლება, მაგას გულისხმობ, რომ შეჯიბს ატეხავ, რომ აბა ვის მეტი ბრიტანელ მწერლის ის მოუვა და გადაჭრა. შესაძლებელია ქართული ლიტერატურის გააზრება უცხოურის სწავლების გარეშე. გარეშე შეუძლებელია მაგაშია მოღამერო, ვის ვიზე ქონდა გავლენა დღეს ქონდა პედაგოგებთან ზუსტად თიანაჭარაში მაგაზე საუბარი, რომ შეუძლებელია მიხვდე ქართველი მწერალი, ასე ვთქვათ, იმას რატო წერს და როგორ წერს, ასე ვთქვათ, რომ არ გაიაზრო ის გავლენა და არ და ისტორია იგივე, ხო, მსოფლიო ისტორია, თუ არ იცი, ვერ დაუკავშირებ ვერაფერს. ესეა, გამოვა, რომ ადგა ვიღაცა გავარდა სადღაც საომრად და ეგრე ხო არ ხდება, ეს არის მთლიანი კონტექსტების ამბავი. გასაგებია, ძალიან საინტერესო ვიდეო გვაქვს ჩვენ ასევე მომზადებული დღეს იმასთან დაკავშირებით, თუ რას ფიქრობენ იგივე სტუდენტები და მოსწავლეები. თქვენზე მარიამ ბოლქვაძის გამოკითხვა ვნახოთ, რომელიც ასევე გვაქვს ჩვენ დღეს თადარიგში. ვნახოთ ეს გამოკითხვა და შემდეგ ავიღოთ საუბარი. მარიამ ბოლქვაძის სიუჟეტი. ალექსანდრე ჯეჯელავა. წინა ვინ იყო ხო? დიმიტრი შაშკინი. ჯეჯელავა. აი წინა მინისტრი ვინ იყო? წინა მინისტრი ვინ იყო? აი ეს კალიბაში. აა სანიკიძე იყო. არა ვიცი. უკაცრავად მეჩქარება უნდა. ჯეჯელავა გაგიგია? კი. აი მე. უკაცრავად. ალექსანდრე ჯეჯელავა. გავიხსენებ რა მოიწეს. ალექსანდრე ჯეჯელავა. ო ჯეჯელავა. გვარი ვიცი სახელი არ ვიცი. განათლების მინისტრი ჯეჯელავა. წინა ვინ იყო? არ მახსოვს. რითი დაგამახსოვრეთ ჯეჯელავა როგორც მინისტრი? ჯეჯელავა ძალიან პოზიტიური ადამიანია. ზღაპრებს უშო ანალიზებს ძალიან კარგად. კომბლეზე რო რაღაცები თქვა ეგ. ზღაპრებს რომბობს კომბლეს რო გადაეკიდა კიდე წითელ ქუდას. ეს ტიპი პატარა პუტკუნა ადამიანი არის. თავის დამამახსოვრა თავისთავად. თავის რაღაც არაორდინალური ფრაზებით მოსწავლებს ძალიან შეაყვარა თავი. განსაკუთრებით იმით, რომ მარტში ერთად ეგები დაუმატა ბავშვებს. მისი მიდგომა ზოგადად განათლების რეფორმებთან დაკავშირებით ამდენად მისაღებია თქვენ? პირველ რიგში რაც მომეწოდა მისი ინიციატივიდან, ეს იყო სკოლების კვების ობიექტებში თქვათ არაჯანსაღის ვაკვების ამოღება. მომეწონა მისი იდეა ელექტრონული წიგნები და ჩვეულებრივი წიგნებს შორის, ანუ სურვილის მიხედვით, რომელიც გინდა აირჩევ. წიგნებთან დაკავშირებით ძალიან ძიმე წიგნები რო არის, თქვა რომ ტომებად დავყოფთ. ცოტა უკეთესი მინისტრი მინდა იყოს საქართველოში, როგორც განათლების და მეტი რეფორმებია საჭირო. პრინციპში მას არც არანაირი რეფორმა არ გაუტარებია ჯერჯერობით. ხშირად არ უყურებ ტელევიზორზე ეს პოლიტიკურ გადაცემასაც არ უყურებ და აქედან გამომდინარე არ ვიცნობ რა მის იმეს რა ქვია მაგას ინიციატივები თუ რა. ეს აპოლიტიკურ გადაცემაში ჰეშტეგში მოდის მინისტრი და რა კითხვას დაუსვამდით თქვენ? კითხვა არ გამოჩნია მინისტრთან. მინდა რომ უფრო მეტი განვითარება ჰქონდეთ ჩემს შემდეგ თავობას. სცენა მინდა რომ ჰქონდეთ საკუთარი სადაც იშრომებენ. სტუდენტები არ არიან პერსპექტიულები იმ მხრივ რომ როცა დაამთავრებენ დიპლომს დაიჭერენ ხელში უბრალოდ შეიძლება ვერსად ვერ წავიდნენ და სამსახური ვერ დაიწყონ თავის პროფესიის განხრით და მინდა რომ ეს იყოს რაღაც დონეზე მოწესრიგებული. რას კითხავდით მინისტრს, აი როგორც სტუდენტი? ამ თუ შეიძლება მაგალითად სამაგისტრო გამოცდები ეროვნული სხვა ენებზე ჩაბარება, აი დღის წესრიგში უნდა დადგეს ინგლისურენოვანი პროგრამების განხორციელება, არა მარტო საერთაშორისო სტუდენტებისთვის, არამედ ქართველი სტუდენტებისთვისაც, რომელთაც ამის სურვილი აქვთ. არ შეიძლება რომ მხოლოდ ინგლისური ენა იყოს სავალდებულო, ფიქრობ რომ სხვა ევროპულ ენებსაც, გერმანულს, ფრანგულს უნდა მიეცეს შანსი განვითარების. ყველაფერი რიგზეა ჯერჯერობით. ანუ სწავლის პროცესში ყველაფერი გაქვთ რიგზე? კი. აუცილებელია მისაღები გამოცდების რეფორმა. ეროვნული გამოცდების მინიმალური კომპეტენციის ხარჯი არ გაიზარდოს. რომ არის ანუ ყველა რო არ ხტებოდეს უმაღლეს სასწავლებელში. ვინც უმაღლეს სასწავლებელს დაამთავრებს, ის ნამდვილად დასაქმდეს და არ უყავდეს ამდენი ბევრი უმაღლეს დამთავრებული ქვეყანაში და ბევრი უმუშევარი შესაბამისად. განსაკუთრებული მნიშვნელობა მიენიჭოს სტუდენტების დასაქმების პროგრამას. რა თანამშრომლობა რო გაუწიოს განათლების სამინისტროს, კერძო სექტორთან იგივე მაგალითად, როდესაც სტუდენტისთვის მორგებულია სამუშაო გრაფიკი და ვთქვათ, ნახევარი განაკვეთი იყოს ან იყოს გარკვეულწილად ამ მიმართულებით სამუშაო შესრულებული. სწავლის გადასახადი ცოტა ისეთია, რომ ხალხს უჭირს
არა ისეთი შესაძლებლობა საქართველოსში რომ ასეთი ამხელა გადასახადი იყოს. ჩვენ ყოველფილები ვართ განათლების ხარჯზე და უკეთესი იქნება უბრალოდ დასაქმების მხრივ თუ იქნება ამე დახმარება განათლების სამინისტროს მხრიდან. ესე საინტერესო ამბავი იყო, ფიქრობ და მოდი გადავიდეთ რეზუმე გავაკეთოთ, ну ჩვენს ქვეყანაში არის ესეთი თქვა მოცემულობა გვაქვს, რომ ტაქსისტი ასოცირდება ორდიპლომიან ადამიანთან. უმაღლესი განათლების ამბავზე რომ გადავიდეთ, როგორ შეიძლება რომ შევცვალოთ შოულების მიდგომა ამასთან დაკავშირებით, რომ ჩემს შულს აუცილებლად უნდა ქონდეს უმაღლესი დამთავრებული და პროფესორული სასწავლებლების რაღაც. მოგახსენებთ, ძალიან საინტერესო თემაა ეს თავისთავად. მოკლედ, ვითარება დაიწყო ომის შემდეგ, როდესაც საბჭოთა სამშობლოს ჩვენსაც ჭირდებოდა ინჟინერები, მეცნიერები, პედაგოგები და ასე შემდეგ, და მაშინ უმაღლესი განათლება საერთოდ არ იყო პოპულარული. არც იფიქრებდა არც ერთი ოჯახი რა უმაღლესი განათლების შარიშურზე, არავინ არ ფიქრობდა. საბჭოთა კავშირში, ისევე როგორც ამერიკაში და სხვა ქვეყნებში, დაიწყო ფართომასშტაბიანი პროპაგანდა უმაღლესი განათლების. ერთი ნებისმიერი ფილმი რო გაიხსენოთ საბჭოთა, იქ არის პროპაგანდა რომელიღაცა, ანუ რეკლამა რომელიღაცა პროფესიის, ან ინჟინერია, ან მასწავლებელი ასე. ამას აკეთებდნენ, ანუ ზრდიდნენ ხალხში ამის პოპულარობას, რამაც იმუშავე ხო 50-წლიანი რეკლამა თავის საქმეს აკეთებს. აკავებდნენ სტუდენტების რაოდენობას ლიმიტებით უმაღლესებში, ანუ ამაზე მეტი ადგილი არ იყო. და შესაბამისად ვერ მოხდებოდა. როგორც კი კერძო უმაღლესები გამოჩნდა და როგორც კი დაფინანსება სქემა მიიღო უნივერსიტეტის სტუდენტების რაოდენობას, უნივერსიტეტებმა ფართედ გააღეს კარები და ეს მოწყურებული უმაღლეს განათლებას მოწყურებული მთელი საზოგადოება შევიდა. ვითარება დღეს არის ძალიან საინტერესო, რომ ორი შრომის ბაზარია საქართველოში. აი ხო გაგიგიათ, რომ ყველა კვლევაში ფაქტიურად უმუშევრობა ფიქსირდება სერიოზულ პრობლემად. ამავე დროს ბუღალტერს რო ეძებ ვერ პოულობ, კომპიუტერულ დიზაინერს ეძებ ვერ პოულობ, მასწავლებელს ეძებ ვერ პოულობ, პრაქტიკულად აი ხელ აი სასარგებლო რაღაცები რაც არის, რაც გჭირდება, იმას ვერ პოულობ რა და რა ფოტოგრაფის პრობლემა, ძღოლი რომ ძღოლია, პროფესიონალი ძღოლი რომ იცის ეს ნასწავლი აქ, მოკლედ საერთოდ არ არის რა. შესაბამისად გამოდის, რომ ჩვენ ყველას გვიჭირავს ეს უმაღლესი დიპლომები, აი დავთვალეთ, წელიწადში საქართველოს უშვებს 3000 დიპლომად, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტ. მე მივადგენთ ესე იგი საგარეო საქმეთა სამინისტროს ბიზნესებს და ასე შემდეგ და მოკლედ გვითხრეს, რომ აი ძალიან გვიყვარხართ და აი 300 კაცს დავასაქმებთ წელიწადში, 3000 უშვებს. ეს არის 2700, ესე იგი უბედური ადამიანი, რომელსაც მოლოდინი ჰქონდა, რომ ელჩი იქნებოდა, დეპარტამენტში რაღაცას გააკეთებდა. იგივე მდგომარეობა იურისტებზე, იგივე მდგომარეობა ძალიან ბექიმებზე და პროფესიული სწავლების ცენტრების კარგად არ გაპიარების ბრალია ის, რომ ამდენი სტუდენტი ყავს. კარგად არ გაპიარების კი არა, 2009 წელს შეწყვიტეს საერთოდ პროფესიული განათლების დაფინანსება ჩვენმა წინამორბედებმა, ეს იყო უბედურება და ტრაგედია, ასე ვთქვათ, ეს დამანგრეველი ნაბიჯი იყო ძალიან. შეწყდა უბრალოდ 0 ლარი იყო, ასე ვთქვათ, დავიდა 0-ზე რა. შესაბამისად ამ სისტემამ აი ძლივს შემოინახა შენობები, რომ ნახოთ, ყველა რაიონში იყო პროფესიული სასწავლებელი. მე მუშაობდი პროფესიული სასწავლებელში. აი, შეხედე. ხო და გააჩანაგდა რა 2013-დან დაიწყო ეს პროცესი, მაგრამ დღეს არის ძალიან არასაკმარისი. ანუ დაახლოებით 10ჯერ მეტი გვჭირდება პროფესიული სასწავლებელი ვიდრე აჭარაში არის ორი პროფესიული სასწავლებლის ცენტრი, ერთი გობულეთში, ერთი ბათუმში, საკმაოდ ალბათ რამდენად არ ყოფნის. იცით რა, ძალიან წარმატებულია დღეს ვიყავი ზუსტად ამ ახალ ტალღის ბათუმის ის გაიხსნა დღეს ოფისი, ძალიან კარგი, ხვალ ვაპირებ გობულეთში მისვლას. საკმარისი არ არის, თორე კარგია, ასე ვთქვა, ანუ რასაც აკეთებენ, ძალიან კარგად აკეთებენ. ჩვენ და მოუწოდოთ ფაქტიურად ამას ვაკეთებთ ყველა ბიზნეს, რომ თავის ბაზაზე პატარა პროფესიული გადამზადების პროგრამა, ასე ვთქვა, დააფუძნოს. ჩვენ გვინდა, რომ აი ხა ამ სტუდიაში მოკლედ ოპერატორებთან ერთად იდგნენ გვერდზე შეგირდები, ასე ვთქვა, ანუ სტუდენტები, რომლებიც ისწავლიან მათგან. ერთი კითხვა მაქვს. კიდე საკმაოდ ტკივნეული თემა იყო აუდიტორია 115-ის მიერ უნივერსიტეტის მეექვსე კორპუსის ბლოკირების თემა. შემდეგ ვიცით, რომ ეს კორპუსი გათავისუფლდა, რაღაც მოლაპარაკები მიმდინარეობდა სტუდენტებთან, რაღაც ცვლილებები შევიდა კანონში. რამდენად ითვალისწინებს განათლების სამინისტრო იმ საზოგადოებრივი მოძრაობების აზრს, რომელიც განათლების საკითხებზე მუშაობს დღეს საქართველოში? პირველ რიგში ესე ჩვენ რამდენიმე
კავშირის არხი გვაქვს, ასე ვთქვათ, აი ესეთ საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან. ერთი არის განათლების არასამთავრობოების ასოციაცია, სადაც 30-მდე არასამთავრობოა, რომლებთან ერთად რეგულარულად ყოველთვიურად გვაქვს კომუნიკაცია და მოკლედ ვცდილობთ, რომ მათგან წამოსული ყველა ინიციატივა, ასე ვთქვათ, გავითვალისწინოთ. მეორე არის დარგო პროფესიული ასოციაციები, თქვა პედაგოგების, პროფესორ-მასწავლებლების დარგობრივი ასოციაციები. მოკლედ პრაქტიკულად ყველანაირ ორგანიზაციასთან სპექტრში ვცდილობთ, რომ თან კონკრეტულად აუდიტორიას თუმცა ჰქონდა თვითმმართველობის გაუქმების საკითხი დაარყენებული, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, რაღაც ცვლილებები შევიდა, მაგრამ მთლიანად ამ ინსტიტუტის გაუქმება არ მოხერხდა. ის რა ამ ინსტიტუტის გაუქმება, როგორც მიგაშია, ნოვატორი მინისტრის მართლაც ძალიან მაინტერესებს, ამდენად ემხრობით ზოგადად უნივერსიტეტებში სტუდენტურ თვითმმართველობას, იმიტომ რომ ზოგადად მიბმულია ხელისუფლებასთან ყოველთვის და ასოცირდება როგორც სხვა. არანაირად ასე არ არის, ანუ პოლიტიკო პარტია. ეს არის საბჭოთა კავშირის დანატოვარი, კომკავშირის ასე ვთქვათ გადამღერება, თორე ნახეთ ყველა ევროპულ ქვეყანაში არის სტუდენტური თვითმმართველობა. მაგრამ არა ამ სახით. იცით რა ხდა? არა ამ სახით აიყოს ჩვენთანაც. გაუქმებას რატო ეთხოვან? გაუქმებას ეთხოვან, იმიტომ რომ არიან ექსტრემისტები და მათ აქ არ მოეთხოვან, ახლა ხვალ სხვას მოეთხოვან. ხვალ მოეთხოვან, რომ ქარხნები გადავწოთ მუშებს და აი ნახავთ ჩვენ თვითონ. კარგი. საინტერესო თემაა, უცებ მინდა რომ აი შემოსულია თან Facebook-ზე ეს კითხვა, რამდენად შეიძლება სპორტსმენი მოსწავლეების გასტენის საათების საპატიო ჩათვლა სკოლებში და ფედერაციებს შორის თანამშრომლობა მოგვარება. აი სპორტსმენების სწავლება არის ძალიან საინტერესო და მაინტერესებს საკითხია. ჩვენ ვართ ქვეყანაში მოკლედ, რომელშიც როგორც კი შენ იტყვი, რომ სპორტსმენებს გაცდენილ საათებს ვანაზღაურებ, ყველა აღმოჩნდება სპორტსმენი. ყველა მოიწონს ფედერაციიდან ცნობას, რომ სოფლიოს ჩემპიონია იმაში, სუმოში. მე ესეც მოვიტანდი კომპლექციიდან გავდო. თქვენ ვიღაცა კალადბურთელი იქნებოდ, სავარაუდოდ. ჩვენ ისეთ სისტემა უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ხრელები არ გაჩნდეს, იმიტომ რომ ისედაც სწავლის ხარისხი არა გვაქვს მაღალი. ეხა კიდე შეღავათები გავუკეთოთ, ესე იგი თუ სპორტსმენებს გავუკეთოთ, მოდი ხელოვან ხალხსაც გავუკეთოთ. მოდი მე რა ესე იგი თუ მუშაობთ, თუ მართლა წარმატებული სპორტსმენია და მართლა საქართველოს ისევაც მოვიფიქროთ. სისტემა უნდა მოვიფიქროთ. ეხლა აქ არის რაღაცა პრობლემა, თქო ფედერაციების და იგივე სკოლების ფედერაციებმა უნდა იმუშაონ, რომ კარგად. ფედერაციებმა არ უნდა გასცენ დახლობლებსა და მეგობრებსა ცნობა, რომ ის კარგია, ხო? საბოლოო ჯამში ეს ძალიან მარტივია. და მეორე, ეს ადამიანი, ვთქვათ, შეღავათები გაუკეთეთ თელგზაზე და მოკლედ არაფერი არ იცის. დამთავრდა მისი სპორტული კარიერა. მოიტახა ფეხი, ესე იგი 32 წლის ასაკში ან 28, მერე რა უქნათ? გადავაგდოთ თუ რა უყოთ? ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ გრაფიკი მიუსადაგოთ, აი ეს ექსტერნები მაგისტვის არის მოგონილი, რომ ეხლა არ გწალია, მერე ჩააბარე, ხო? მერე არ გწალია, ეხლა მოდი. ხა თუ უნდა ადამიანს რომ არ ისწავლოს და ამბობს, რომ მე სპორტსმენი ვარ და არ ვისწავლი, ხო? მაშინ ეს ჩვენი აქ უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ აუნაზღაურდეთ რაღაც. მაგრამ ალექსანდრე კიდე ერთი აქტუალურ თემაზე მინდა გკითხოთ, თქვენი ინიციატივა იყო სკოლებში საპირფაროშეობის მოწესრიგების თემა. ამ ყველაფერს მოყვა ხუთი დირექტორის გათავისუფლება სკოლის დირექტორის თანამდებობიდან. შესაბამისად, როგორც ვიცით და ალბათ ყველა ვიცით და ყველა ხედავთ, ყველა სკოლაში არის მოუწესრიგებელი 90%-ში, მოდი ასე ვთქვათ, ვიყოთ კრიტიკულები, მოუწესრიგებელია საბირფა. ხო არის გეგმება 90%-ში სკოლის დირექტორის განთავისუფლება, იმიტომ რომ ყველგან ძირითადად ეს თქვენ ვიცით, მათ შანსი რომ გამოასწორო. რამდენად მოხდა ამის მონიტორინგი შემდეგ? 90%-ში არ არის გაუსაძლეს მდგომარეობა, გარწმუნებთ, იმიტომ რომ ხო, მაგრამ კარები საბირფაშეს არ აქვს, რომელიც სტანდარტს არ ექვემდებარება და ასე, ანუ ყველა ღიერად ევროპულ სტანდარტს არ ექვემდებარება 90%, მაგაში დაგეთანხმებით, მაგრამ ჩვენი ოჯახის სტანდარტებს შეესაბამება 70%. 70% ოჯახის სტანდარტებს თუ შეესაბამება, მე მაგ პირველ ეტაპზე ამოცანა, რომ ის 30%-ით მივიყვანოთ ოჯახის სტანდარტს. ხო, მაგრამ რა შეეწირა მაშინ ეს ხუთი დირექტორი, რომელიც ის ხუთი და შემდეგი 25 შეეწირება იმას, რომ კონდათ რესურსები და არ მიაქციეს ყურადღება და კონდათ გავფრთხილება. გავფრთხილებაც კონდათ, მოსაზრებაც კონდათ, ბავშვების ისიც კონდათ და არ ჩათვალეს ეს საკმარისად მნიშვნელოვან საკითხამდე. 25-ით შეეწირება და 45-ით რამდენიც საჭირო იქნება. ანუ ჩვენ არა გვაქვს ფუფუნება, რომ არაპროფესიონალიზმი და უყურადღებობა წავახალისოთ. ვისაც რისი ფული არა, აქ პირველი ტალღა წამოვიდა, რომ კი, მაგრამ ასაშენებელია, გასარემონტებელია. ჩვენ ვამბობთ, რომ თუ მოთხოვნილი გაქვს და არა გაქვს რესურსი მიღებული, და არ გეხება არაფერი, პრობლემა არ არის და თუ 100 ლარი უნდა დაგეხარჯა, რომ ქიმიკატი ქონოდა დამლაგებელს, რომ მოესხა და სისუფთავე დაემყარენ, 100 ლარი თუ არ დახარჯე და 5000 ლარი გაქვს ანგარიშზე, მოკლედ გვაფართოვდება.
შეგახსენებთ, რომ ალექსანდრე ჯეჯელავა განათლების მინისტრია ჩვენი სტუმარი დღეს და უკვე საინტერესო თემებზე ვისაუბროთ, მაგრამ კიდე გვაქვს შეკითხვები კიდე რასაც მოგვა. ბატონო ალექსანდრე, ერთ ჩვენს მომხმარებელს Facebook-ში აინტერესებდა ბაგების პრობლემა, ძალიან ვიცით საქართველოში ძალიან პრობლემატურია სკოლანდელი ასაკის განსაკუთრებით ბაგების პრობლემა. არამედ შესაძლებელია ორი, ანუ სამ წლამდე ასაკის ბავშვები მოხდნენ ბაღში მასიურად, იმიტომ რომ ვიცით რომ სამი წელია მინიმალური ზღვარი იმისა, რომ ბავშვი ბაღში მოხდეს. ის რა ვითარება დღეს არის, მოკლედ ესეთი, რომ პრინციპში ჩვენ ბაღს ვეძახით ორ სხვადასხვა რამეს. ერთადერთი არის სკოლამდელი დაწესებულება, რომელიც აი 3 წლიდან იწყება, 3, 4, 5 წელი და მეორე არის აი ზუსტად ბაგა, რომელიც არის იქ სწავლაზე აქცენტი არ არის, ეს არის უბრალოდ ადგილი, სადაც ჩვენ შვილს დატოვებ და მიხედავენ, დააძინებენ, აჯმევენ და გამოუცვლიან, ხო? ჩვენთან ისეთი დეფიციტია სკოლამდელი დაწესებულებებისაც, დაახლოებით 20% მოსახლეობის მიუწვდება ხელი რამენაერ ბაღზე. ეს არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი. ანუ წარმოიდგინეთ, ახლა 5-ში ერთი ბავშვი რო დადიოდა სკოლაში, აი დაახლოებით მაგ კატეგორიაში. ხო, ჩვენ წინა შეკითხვაში დარდობდით, რომ აი იმ სკოლაში ვერ ხვდება, სადაც უნდა და ეს ბავშვი საერთოდ ვერსად ვერ ხვდება, რა. 5-ში 4. შესაბამისად, ჩვენი აქცენტი არის, რომ ყველა რაიონში და ყველა სოფელში გვინდა, რომ რაიმე მაინც კონდეს, ესე იგი 3 წლიდან მაინც კონდეს და ჯერჯერობით 80% ადგილებში არა გვაქვს. თუმცა ბოლო ერთ წელიწადში მაგალითად აშენდა 10-ით ბაღი, რამდენიც არასდროს არ აშენებულა, ესე იგი დამოკიდებელი საქართველოს ისტორიაში. წელსაც ძალიან ინტენსიური ტემპებით მიდის მშენებლობა, მომავალ წლებშიც გაგრძელდება. თუმცა სამწუხარო ჯერ შორსა ვართ. ჩემი ერთ-ერთი ინიციატივა არის, რომ სოფლის სკოლებში მინდა რომ ბაღები მოეწყოს, ასე ვთქვათ, სადაც არის ამის პარტიდა საშუალება, ეს გაგვიადვილებს, რომ ცალკე შენობა აღარ ვაშენოთ, ფაქტიურად პერსონალი დაგვჭირდება და დავძრავთ პროცესს. გასაგებია, მე მგონი ამ მომწურავს პასუხი გავაკეთე. სკოლამდელის ხელმისაწვდომობა კავშირშია სკოლის შედეგებზე, ანუ ვეღარ სწავლობენ მერე ისინი, ისე როგორც ეს. ერთი ძალიან საინტერესო შეკითხვა შემოგვივიდა და ასევე მე ნუ პირად ამსმენი ესეთი რამ პირდაპირ სიტყვასიტყვით წაიკითხავთ, რატომ არ შეიძლება განათლების ყველა დამადასტურებელი დოკუმენტის, ატესტატის, სიგელი, დიპლომი და სხვა დანარჩენი ჩაბარდეს განათლების სისტემის რაიმე საერთო ბაზაში და ინტერნეტის საშუალებით ყველგან შეეძლოს ადამიანს მისი თან ქონა და სხვისთვის ჩვენება. შესაძლებელია ასეთი რაღაცა, ამაზე მუშაობთ, ასე ვთქვათ, და აუცილებლად იქნება. ანუ ჩვენ მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტი ამ 4 პუნქტიან გეგმაში არის მართლობიტი რეფორმა და ის გულისხმობს ასევე აი ამ ონლაინ სერვისების, მაგალითად იუსტიციის სახლის სერვისები ძალიან გაიზარდა, ასე ვთქვათ, ბოლო წლებში 400-მდე ავიდა და ჩვენ რამდენიმე ფუნქცია გადავაბარეთ, ასე ვთქვათ, იუსტიციის სახლს და პორტალზეც უკვე ონლაინ სივრცეშიც გვინდა რომ ერთიან სივრცეში, ანუ სადაც შეხვალ რო თქვათ მართვის მოწმობა ნახო ან ბინის რეგისტრაცია ან რაღაცა, იქვე უნდა ნახო დიპლომიც და ატესტატიც და მაკეტკენ მივდივარ, ჯერ ბოლომდე მანდა რა ვარ თქვა, დარწმუნებული ვარ. დაახლოებით რო დიდი. კი, რამდენიმე წელიწადში ჯერ რაღაც გაჩდება, მერე რაღაც, ანუ ეტაპობრივად გაკეთება, მაგრამ ზუსტად მანდ უნდა მივიდეთ, კი. მაგას საერთაშორისო ჩვენი ვალდებულებებიც გულის. ასევე არის შეკითხვა, ტექნიკურ უნივერსიტეტში მოუწესრიგებელია ინფრასტრუქტურა, მაინტერესებს მათ მოწესრიგება უნივერსიტეტის პრივილეგია თუ განათლების სამინისტროსო. შეიძლება საქმე უნივერსიტეტის პრივილეგიაა, მაგრამ უნივერსიტეტი რო ამას ვერ ახერხებს, ეს არის განათლების სამინისტროს პრივილეგია. საქმე ის არის, რომ ჩვენ ვაფინანსებთ უნივერსიტეტებს არასაკმარისად. ანუ ერთ სტუდენტზე $1000-ზე ნაკლები წელიწადში, ანუ ეს ჩვენი 2250 ლარი არ არის საკმარისი. არა თუ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისთვის და კაპიტალური დანახარჯებისთვის, არამედ თვითონ სასწავლო პროცესს, ლაბორატორიები და რაღაცა, ესეც ვერ ჯდება. ანუ ეს სისტემა დაფინანსების თუ არ შეიცვალა, ხელმისაწვდომობაზე საუბრობდა ახალგაზრდა, ეს არის ვინც თვითონ ხდის იმათთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი, თორე ეს არ ნიშნავს რომ იაფი უნდა იყოს, იმიტომ რომ არ გამოდის, მე არ კეთდება, ხო? მე შემიძლია თქვენ გთხოვოთ, რომ ახალ მაგალითს უნდა მოვიკეთოთ და რა ვიცი, ვერ გამიკე, არ კეთდება რაღაც ფასად. შესაბამისად, ჩვენი ამოცანა და წელს ზუსტად ამ ამოცანას ვჭრით, ერთ-ერთია რომ დაფინანსების სქემა შეიცვალოს, უნივერსიტეტებს კონდეთ საშუალება, რომ ესე იგი მეტი დაფინანსება მიიღონ, თუნდაც იგივე
ამდენივე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, თუმცა ეს საერთო საბნის ზომაზე მიიყვანება. ანუ იმაზე მეტ ფულს ვიდრე გვაქვს, ვერ დავხარჯავთ, ცხადია რა. ამიტომ მთავარია, რომ რასაც ვხარჯავთ, დავხარჯავთ ოპტიმალურად, ანუ სადაც ყველაზე აუცილებელია, და იგივე ტექნიკურ უნივერსიტეტშიც ალაგ-ალაგ, ასე ვთქვათ, ეს პროცესი მიმდინარეობს, ხო? თუმცა დასრულებამდე ჯერ ძალიან შეიძლება. ბატონო ალექსანდრე, ერთი თემა მაინტერესებს. ეხლა მოდის ეროვნული გამოცდების ციევცხელება, რამდენად თუ იგეგმება ეროვნული გამოცდებში. აი, ჭორი გავცელდა რომ თითქოს ეს აღარ იქნება. აღარ იქნებაო და. ეს ჭორი ვრცელდება, ეს ოცნებაა ალბათ. რომ მეტად, ესე იგი ყოველწლიურად ვრცელდება ჭორი, რომ აღარ იქნება. და ასევე ერთ-ერთ ჩვენ მომხარებელს ან Facebook-ში აინტერესებს, თუ საზღვარგარეთ ჩაობარე გამოცდები მაგ მხრივ თუ მომეხსნება, სატესტო თუ გამოცდები და ერთიანი ეროვნულ ანუ ერთიანი ეროვნულის გარში თუ ჩამრიცხავენ ქართულ უნივერსიტეტში. ის რაშია საქმე, მოკლედ ქართველი ხალხი არის ძალიან ნიჭიერი, ეგ შეიძლება სავსებით უწყინარი შეკითხვაა, მაგრამ მაგალითად ახერხებენ, რომ წავიდნენ რაღაც ქვეყანაში, იყიდონ ატესტატი, სადაც იყიდება, ჩვენთან აღარ იყიდება, სხვაგან იყიდება და ჩამოვიდნენ და თქვან, რომ აი პატიოსნად ვსწავლობდი. ესე იგი ხალხმა მოგვიტანა ატესტატები და საზღურის კვეთა, რომ ნახეთ, ერთი დღით იყო გასული, გავიდა, შეისწავლა და შემოვიდა უცბად, ხო და შესაბამისად პასუხი არის, თუ მართლა სწავლობდი აუცილებლად, ესე იგი აღიარებთ იმას, რაც არის. ხო, მარტო საბუთი არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ზოგან იყიდება ეს საბუთი რა, გადაიხდი ფულს და მოგცემენ ატესტატს და რაენაღულებად იმათ ქართველების განათლება ვიღაცებს. იგივე საკეთებენ სხვადასხვა ეროვნულ გამოცდებს, რომ გერდი აუარონ, აბარებენ რაღაც ვითომ უნივერსიტეტში სხვაგან და ვითომ მერე ცდილობენ მობილობით გადმოსვლას. ეხლა ნუ განათლების თემა მეგონი ამოუწევთ, ჩვენი შემდეგი თემა არის საფრანგეთის მოვლენები, გუშინ საპრეზიდენტოები დავთ და როგორც ვიცე-პრემიერს თქვენი აზრით თუ შეიძლება რომ იქონიოს თქვათ იგივე გუშინება ბატონ მაკრონის უნდა იქონიოს აუცილებლად, იმიტომ რომ საპირისპირო შემთხვევაში აი თქვენ უნდა გენახათ, ესე იგი რა ჭყალებში მხიარულება დაიწყებოდა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ლეპენის ანტიევროპული განწყობები გამოკვეთილი და დაპირებების დონეზე ჩათვალეთ, რომ დღეს უკვე გუშინ ლეპენს რო გაემარჯვა, დღეს ფრეგზიტზე გვექნებოდა, ანუ საფრანგეთის. როგორც ჩვენ გვახსოვს, ამერიკის შეერთებულ შტატებში არჩევნები იყო, იქ კლინტონი მკვეთრად საქართველოს გარდამჭერი იყო, ტრამპი არც ისე ამას ავლენდა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ტრამპი უფრო კმედითი ნამიჯების გადადგმით გამოიხატება მისი მხარდაჭერა, იმიტომ რომ გუშინ ნახეთ რეზოლუცია, რომელიც მიიღეს, რომელიც ოკუპირებელ ტერიტორიას ვინც აღიარებს იმის მხარდაჭერით, ვინც იქნება მხარდაჭერი არ დააფინანსებს, შესაბამისად შეიძლება რამე ქონდეს სხვაგან. ის რა მოგახსენებთ, ანუ თვითონ თავისთავად ჩვენ ქვეყანას ამერიკის მაგალითი რო ავიღოთ, აქვს ორპარტიული მხარდაჭერა. თქვენ რო ნახოთ, მიუხედავად იმისა, კამპანიაში რას ლაპარაკობს, ასე ვთქვათ, კანდიდატი რაზე აკეთებს აქცენტს, ორპარტიული, ანუ რესპუბლიკელები და დემოკრატები საქართველოს ძალიან ცალსახად უჭერენ მხარს მის ტერიტორიულ მთლიანობას და დამოუკიდებლობას. რაც შეეხება თქვა საფრანგეთის შემთხვევაში, აქ ძალიან ცალსახა სიტუაცია იყო. მე ხო ის არ მითქვამს, რომ საქართველოს დაარტყამდა ვინმე. არა, ზოგადად ევროპიდან გამიდოდა საფრანგეთი და ჩათვალე, რომ ესე იგი ერთიანი ევროპა სერიოზულ კრიზისში შევიდოდა და ჩვენ მთელი ჩვენი გრძელვადიანი სტრატეგია და ხალხის ნებით, ასე ვთქვათ, 80%-ზე მეტი ქართველის ნებით გვაქვს აგებული ევროპაზე. არ თქვენ ელოდებით, რომ მაკრონის პოლიტიკა არ შეიცვლება, ისეთვე დარჩება, როგორც იყო აქამდე? პოლიტიკა შეიცვლება, თუმცა ევროპის, ესე იგი, ევროპისგან დამოუკიდებლობაზე ორიენტირებული არის. ძალიან საინტერესო ჩართვა გვაქვს. ეხა გიორგი ლოლაძე უნდა ჩაგვერთოს, რომელიც ჰქონდა ასევე Facebook გვერდი შექმნილი საფრანგეთის არჩევნების შესახებ და რაღაცა ექსპერტად ჩამოყალიბდა. მოგესალმებით გიორგი. გიორგი, და თქვენ თუ გაქვთ რამე ბატონ ალექსანდრესთან კითხვა, როგორც ვიცე-პრემიერთან, როგორც განათლების მინისტრთან და შეგვიფასეთ აი არჩევნები გუშინდელი, როგორ დამთავრდა, თქვენ აკვირდებოდ დიდი ხნის განმავლობაში ყველაფერს, რაც ხდებოდა საფრანგეთში? მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევის ამ საკითხით დაინტერესებისთვის. რა ვიცი, ბატონ ალექსანდრესთან ასეთ შეკითხვა მექნება, თუ როგორ ხედავს ზოგადად საქართველოს და საფრანგეთის ურთიერთობების პერსპექტივებს და რამდენად აქტიული იყო ჩვენი საელჩო საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდში და როგორ ესახება ზოგადად ეს ხუთი წელი, რომელიც წინ გორის ემანუელ მაკრონის მმართველობის საქართველოს კონტექსტში. იდრე გიყვასოხეს ბატონ ალექსანდრე, შენ მოგვიყევი რა მოხდა გუშინ საფრანგეთში, შენი შეფასებები გითხარი და შემდეგ ბატონო. ელოდა თუ არა ფრანგი ხალხის 85%-იან მხარდაჭერას მაკრონის მიმართ?
Тиях, გამოკითხების ყოველთვის მეტნაკლებად ზუსტი იყო, 62-63% იყო ზირითადად ნავალაუდები და 65%, 66 საბოლოო მასებით დაახლოებით 66.6% იყო. Да, ეს მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ საფრანგეთში არსებობს პოლიტიკური ტრადიცია იმის, რომ პოპულიზმს, ნაციონალისტურ პოპულიზმს მოსახლეობის დიდი ნაწილი უპირისპირდება. ამის მაგალითი იყო 2002 წლის საპრეზიდენტო არჩევნები, როდესაც ჟან-მარი ლეპენის მამა, ესა მარინ ლეპენის მამა ჟან-მარი ლეპენი დამარცხდა ჟაკ შირაკთან, მაშინ 82% მოსახლეობის მის წინააღმდეგ მისცა ხმა და ჟაკ შირაკს დაუჭირა, მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობის უმრავლესობა საერთოდაც არ მოწონდა ჟაკ შირაკი, მაინც ისინი გაერთიანდნენ ნაციონალისტი პოპულისტის წინააღმდეგ. დღეს 82% ვერ ვიხილეთ, ეს რაოდენობა შემცირებულია, თუმცა ამას რა თქმა უნდა თავისი მიზეზი გააჩნია მარინ ლეპენის მიზანმიმართული რეფორმისტული პოლიტიკა, რაც გამოიხატა იმაში, რომ მან საკუთარ პარტიაში სერიოზული ცვლილებები განახორციელა, სერიოზულად შეაგვილა რიტორიკა ანტისემიტიზმის თვალსაზრისით, ისლამოფობიის თვალსაზრისით, მისი პარტიის ეკონომიკური პლატფორმა უფრო აქტიურად გადაიხარა მარცხნივ და პრინციპში პარადოქსი იყო ის, რომ ყოფილი სოციალისტი ემანუელ მაკრონი უფრო მემარჯვენე ჩანდა, ვიდრე ეგრეთ წოდებული ჭალებში უწამემარჯვენე. გიორგი, ძალიან საინტერესოა გუშინ მარი ლეპენმა, როდესაც გამოცხადა ეგზიტ პოლი, ესეთი სიტყვით მიმართა მოსახლეობას, რომ 11 მილიონი მხარდამჭერი ყავს ჩვენ და ერთ-ერთი სერიოზული ოპოზიციური ძალა ჩამოყალიბდა. რამდენად მიგაჩნია, რადგან აქვს შანსი მარი ლეპენს გააგრძელოს ისეთივე პოლიტიკა, ისეთივე ხისტი პოლიტიკა, რა ხისტმა პოლიტიკამაც, როგორც ხედავთ, არჩევნები ვერ მოაგებინათ ეს საფრანგეთში? მარი ლეპენმა საქართველოს ამასთანავე განაცხადა, რომ უბრალოდ მისი პარტიის წევრებმა განაცხადეს, რომ ისინი აპირებენ, აი ამ რავალწლიანი 70-იანი წლების დასაწყისში შეიქმნა პარტია ეროვნული ფრონტი და პარტიის სახელის შესვლასაც კი აპირებენ. ანუ ეს რიტორიკის შერბილების და დედემონიზაციის, როგორც თავად უწოდებს, დედემონიზაციის პოლიტიკა გაგრძელდება. რაც შეეხება მარი ლეპენის განცხადებას, ის რა თქმა უნდა გააგრძელებს ბრძოლას, თუმცა ივნისში გასამართი არის ეროვნული ასამბლეის არჩევნები, ანუ საპარლამენტო არჩევნები, 577 პარლამენტარი უნდა ერჩიონ, ეს ორაუნდიანი სამაჟორიტარული სისტემა მთლიანად, და მარინ ლეპენს ძალიან გაუჭირდება წარმატების მიღწევა. იქედან გამომდინარე, რომ ყველა მეორე ტურში, სადაც მისი პარტიის კანდიდატები გადავლენ, გაერთიანდება ყველა სხვა პარტიის წარმომადგენელი, რათა არ დაუშვან ეროვნული ფრონტის წარმატება და ამ დიდი გამოცდილება. თუმცა მას ამჟამად ეროვნულ ასამბლეაში მხოლოდ ორი მანდატი ჰქონდა წინა ხუთ წლებში და მომავალ ხუთ წლებში სხვადასხვა გამოკითხვებით ალბათ 20-25 მანდატი შეიძლება მოიპოვოს. თუმცა ეს არაფერი არა 577 მანდატი. გასაგებია. ბატონ ალექსანდრეს მივცეთ ახლა შანსი, რომ თქვენს კითხვას უპასუხოს, ბატონ ალექსანდრე, და დავამატებდი აქვე, რომ თქვათ გუშინ გაჟღერდა ასევე ის იდეა, რომ თუ თქვათ მაკრონმა რაღაცები ვერ შეცვალა, რეალურად შეიძლება 5 წლის შემდეგ დაგვიდგეს, მაინც ეს რეალობა, რომ თქვათ ლეპენმა რაღაცები გამოასწოროს და მაინც რა მე მგონია, რომ ეს მოსაზრება, ანუ ეს პერიოდია ასეთი, აი ეს ნაციონალისტური და იზოლაციონისტური, ასე ვთქვათ, ღელვები, თუნდაც აი ამ დევნილების კრიზისების ფონზე, სამხედრო შეიარაღებული კონფლიქტების, ტერორისტული მოძრაობის, ასე ვთქვათ, ფონზე გაღვივდა, ასე ვთქვათ, და ერთი მეორეს დაემატა. მე ვფიქრობ, რომ მე რა თქმა უნდა საგარეო პოლიტიკის ექსპერტი არა ვარ, მაგრამ მე მაქვს შეგრძნება, რომ პირიქით ამისგან წავლენ ქვეყნები. ანუ ეხლა იყო პიკი, მგონია, აი ამან მოიყარა ყველაფერმა თავი და მგონია, რომ ეს ნელ-ნელა წავა და აი გიორგის კითხვას აუცილებლად უპასუხოთ საქართველოს ფრანგულ ურთიერთობებზე. საქართველოს ურთიერთობებს რაც შეეხება, ჩვენი ურთიერთობები არის ძალიან კარგ ტალღაზე, ასე ვთქვათ. ჩვენი მხრიდან აქტივობა ძალიან გაზრდილია, მინდა გითხრათ, იგივე თუნდაც ლევილის მამულის გადმოცემაზე გადაწყვეტილება ნამდვილად ისტორიული გადაწყვეტილებაა და ნებისმიერი ქვეყნისთვის, მით უმეტეს საფრანგეთისთვის, ვინმესთვის რამესა ეს გადაცემა, ასე ვთქვათ, ძალიან რთული გადაწყვეტილებაა რა და ის, რომ პოლიტიკოსები გვიჭერდნენ მხარს და ასე შემდეგ, ძალიან ცალსახა. მეორე საკითხია, რომ საფრანგეთი აქტიურდება საერთაშორისო დახმარების კონტექსტში, შედარებით მეტად იყვნენ აქტიური სხვა
ქვეყნები გერმანია მაგალითად ადგილობრივ პროექტებში და ასე შემდეგ. ეხლა საფრანგეთის აქტივობა ბოლო ერთ წელიწადში, წელიწად-ნახევარში ძალიან გაზრდილი, მათ შორის საგანმანათლებლო სისტემაში, ფრანგული ენის პოპულარიზაციის და სხვა კუთხით. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გვექნება ეს აღმავალი ტენდენცია და საფრანგეთის როლი და ძლიერება, ასე ვთქვათ, ერთიან ევროპაში გაიზრდება და მასთან ერთად გაიზრდება ჩვენი ლასთან. გაიგეთ, მაკრონს ჰქონდა ეგეთი დაპირებები, პოპულისტური დაპირებები, რომ 18 წლამდე ასაკის ბავშვებს 500 ევროიანი დახმარება და რამდენად შესაძლებელია იყოს ფავრობის ერთ-ერთი მაღალი თემების პირი, რამდენად შეუძლია ფავრობას ესეთი დაპირებები გასცეს და შეასრულოს. იცით რა შეასაკმე, დრო არის ესეთი, დრო არის ძალიან რთული, ასე ვთქვათ, როდესაც უპირისპირდება. ანუ ამას ხალხი ყიდულობს ესეთ. ხალხი ყიდულობს ამას რაღაც მომენტში, როგორც ჩანს, თუმცა მე ვეთანხმები ანალიზ თქვენი სტუმრის ჩართვიდან, სტუმრის კი არა, ანალიტიკოსის, რომ ხალხი ფრანგი ხალხი დემოკრატიის აკვანია, ესე იგი, საფრანგეთი და შესაბამისად ხალხში ძალიან მაღალი შეგნებაა პოლიტიკური და შესაბამისად ასეთი პოლიტიკის ხარდაჭერა საფრანგეთში აი ძალიან ნაკლებად იყო მოსალოდნელი და ეს არის ამავე დროს საფრთხე ამ ხალხისთვის და შესაბამისად პოლიტიკოს ჭირდება, როცა ესეთი მოწინააღმდეგე ყავს, შეიძლება დაჭირდეს ძალიან ისეთი მარტივი ინსტრუმენტი. გიორგი ლოლაძეს დიდი მადლობა უნდა უთხრათ. გიორგი, სამწუხაროდ დრო არა გვაქრო, კიდე გავაგრძელოთ საუბარი საფრანგეთზე, მე მგონი ამომწურავად გაგცათ პასუხი ბატონო მინისტრმა თქვენ შეკითხვაზე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დღეს სამწუხაროდ მეტი დრო აღარ აქვს კითხვების წარმატებებს გიორგის წარმატებები და ჩვენ ცოტა დავამთავროთ, იმიტომ რომ საინფორმაციო გამოშვება თითქმის უკვე რა ვიცი. ხო, ну რაც თავარია დღეს გამოვიკითხეთ ასევე მოქალაქები, რა ვაჩუქოთ მინისტრთან, ну ეს ეხლა გასაგები იქნება და რომ აქ სხვა ზაპრებიცაა, შეიძლება თანამედროვე. აი კითხეთ, გადაავლეთ თვალე? კი. კი, მე სხვათაშორის ძალიან ხშირად თქვა, როცა ამ მოსაზრებებს თქვენსაც ვაწყდები ხოლმე ინტერნეტში, ნენელა ხვდები, რომ მართლაც საშინელი, აი თანახა მეძავფიქსტი კომბლე მოძალადეთ არის. კომბლე არა, მაგრამ აი კომბლესთან დაკავშირებით არ მაქვს ჩემს მოსაზრებას, მაგრამ დანარჩენის ზღაპრები გვაქვს ძალიან ბევრი ისეთი, სადაც ჩვეულებრივი საშინელებები ხდება და ამ შემთხვევაში გადავშალე და რა წავიკითხო პატარა მონაკვეთში. კი, როგორ არის? დევმა იფიქრა, ახლა კი ძინავს, ამოვიდა მაღლა, ქუჩუმად შეაღო კარი და დაუშინა ლოგინს ხმალი. ეს ლოგინი სულ ნაკუწებად აქცია, მერე წავიდა და დაიწინა. ეს კლავდა, რაცა მოკლა რა. აგერა, აი, შემთხვევით გადავშალე და დავი შეარგოთ, ესე იგი, ვისაც უნდა. დიდი მადლობა, ვისაც აი ეს სტუმრობა გამოგივიდეთ. ალექსანდრე ჯეჯელავა იყო ჰეშტეგის დღევანდელი სტუმარი, ჩვენ ხვალ აგებრუნდებით ამავე დროს ახალ ჰეშტეგებით ნახვამდის. ხვალ 10 საათამდე გამშვიდობებით. ნახვამდის.